კინოკომპანია Warner Brothers-მა ახალი ფაიტინგი Injustice 2 დაანონსა და სადებიუტო ტრეილერიც გამოსცა. სპეციალისტების მტკიცებით, სიუჟეტი თამაშის წინა ნაწილის გაგრძელება იქნება, როცა ბეტმენი მეგობრებთან ერთად სუპერმენის რეჟიმის აღდგენას უპირისპირდებოდა. ამჯერად კი შავ რაინდს ახალ საფრთხეებთან გამკლავება მოუწევს. პერსონაჟებს შორის გამოჩნდებიან ახალი გმირებიც: ფლეში, სუპერ გოგონა და აქვამენა. შეცვლილი იქნება ორთაბრძოლების წარმოების ტექნიკაც. გარდა ამისა, გეიმერები შეძლებენ სხვადასხვა პერსონაჟების გარეგნობის ინდივიდუალურად განსაზღვრას და ბრძოლების წარმოების სასურველი ტექნიკის არჩევასაც. Evolved. Injustice 2-ის გამოცემა 2017 წელს იგეგმება. თამაში თავსებადი იქნება PlayStation 4-ის და Xbox 1-ის კონსოლებთან. ხულიეტა? თუ პედრო ალმოდოვარის შემოქმედების თაყვანისმცემელი ხართ, წარმოგიდგენთ ფილმს სახელწოდებით ჯულიეტა. Madre mía, qué sorpresa. სიუჟეტი 55 წლის ქალის ჯულიეტას გარშემო ვითარდება. მისი 18 წლის შვილი სახლიდან გავიდა და აღარ დაბრუნებულა. 12 წლის შემდეგ ქალი იგებს, რომ იგი დაოჯახებულია და შვეიცარიაში ცხოვრობს. დაკარგული შვილის მოლოდინში დეპრესიაში ჩავარდნილი ჯულიეტა წერილების წერას იწყებს, სადაც მისი ცხოვრების მთავარ საიდუმლოს αμხელს. ფილმის გადაღებები 2015 წლის მაისში დაიწყო და ამავე წლის აგვისტოში დასრულდა. მთავარ როლებს ემა სუარესი, ადრიანა უგარტე და მიშელ ჰენერი ასრულებენ. სურათი პირველად 2016 წლის 8 აპრილს მადრიდში უჩვენეს. ჯულიეტას მსოფლიო პრემიერა კი 11 აგვისტოს შედგება. ხულიეტა, მამა. კომპანია LG-მ ახალი თაობის მტვერსასრუტების მხარდასაჭერად უჩვეულო მარკეტინგული სვლა გააკეთა. სარეკლამო რგოლში ცნობილი კლდეზე მცოცავი სიერა ბლეირ კოილი გადაიღო. სპორტსმენმა 33 სართულიანი 140 მეტრის სიმაღლის შუშის ცათამბჯენი დალაშქრა. ამისათვის კი ზემოთ ხსენებული მტვერსასრუტები გამოიყენა. მტვერსასრუტების სრულყოფილი ფუნქციონირებისათვის მათ სპეციალური აკუმულატორები დაუყენეს. ტექნოლოგიამ სასრუტის შესაძლებლობების დემონსტრირება მოახერხა და მარტივად გაართვა თავი 70 კილოგრამიან სიმძიმეს. კინოკომპანია Demerits ფილმი წარმოგიდგენთ საშინელებათა ჟანრის ფილმს Yoga Hosers. Colleen squared. Here we go. სცენარის მიხედვით იოგათი გატაცებული 15 წლის გოგონები კოლინ კოლეტი და კოლინ მაკენზი გაკვეთილების შემდეგ მაღაზიაში სახელად EH2Z-ში მუშაობენ. Bonjour. You're the legendary manhunter from Quebec. Yes, I am. ერთ დღეს მოზარდები ბოროტ ურჩხულებს ხვდებიან, რომლებიც გოგონებს დიდი ხნის წინ დაგეგმილი წვეულების ჩაშლით ემუქრებიან. კოლეტი და მაკენზი დახმარებას ცნობილ მონადირეს ги ლაპოინტს სთხოვენ. დემონებთან ბრძოლისას მათ მრავალი განსაცდელის გადატანა უწევთ. Quite queer case. It was the Broadseas. What is the Broadsea? ფილმში მთავარ როლებს ჯონი დეპი, მისი ქალიშვილი ლილი როუზ დეპი და ჰარლი ქვინ სმიტი ასრულებენ. სურათის რეჟისორი და სცენარის ავტორი კევინ სმიტია. ჯოგა ჰოზერსის პრემიერა 2016 წელს სანდენსის კინოფესტივალზე შედგა. კინოგაქირავებაში 필მი 29 ივლისს გამოვა. We should all be very afraid right now. კომუნიკატორი.